Salami, მოგესალმები. გამეჩალეთ შეიძლება. სულხან დევაძე. ძალიან სასიამოვნოა სულხანი. რა საქმეანო? მღერი. გარდა იმისა რომ მღერი. სხვა არაფერს. სხვა არაფერს. მღერი თელი სულით და გული. ისეთი მნიშვნელოვანია ჩემთვის სიმღერა, რომ სხვა არაფრისკენ აღარ მიწევს გული. ნუ შენი პროფესიაა? კი. სად მღერი? ძირითადად ბათუმში, იმიტომ რომ ბათუმიდან. აი მე მოვიკითხავ ჩემს საყვარელ ბათუმს. რატომ მოხვედი საქართველოს ვარსკვლავში? ეხლა ვარსკვლავში მოვედი, იმიტომ რომ აი ჩემს ცხოვრებაში მინდა რომ რაღაც განსხვავებული ეტაპი დადგეს და მაინტერესებს ჩემი თავი მინდა გამოვცადო. თუ გამიმართლებს და თუ იქნები ღირსი, ღირთისნებაა რა ხო. ძალიან მინდა რომ გაგიმართლოს და ძალიან მინდა რომ ყველაფერი კარგად იყოს. ძალიან გულშემატკივრობ და წარმატებები. მადლობა. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობათ. გაგვეცანით? სულხან დევაძე. ასაკი? მღერი. ასაკი მღერი. ასაკი მღერი, ბევრი. აუ, რა საქმეა რომ გავიგებოდი? მომწონს, მომწონს, ასაკი მღერი. ძალიან საყვარელი კეთილი კაცი მოვიდა საქართველოს ვარსკვლავში. რას გვიმღერებთ? მემზეს ვატან. ქართულს იმღერებ. კი ბატონო. ძალიან სასიამოვნო. ძალიან გულშემატკივრობ, მინდა რომ მართლა კარგად იმღეროს და ჩვენი ჟიურის წევრებიც კმაყოფილები იყვნენ. მემზეს ვატან. შენთვის ნახავავილე. აუ რა კაია ნახე. მემზეს ვატან შენ განადგენ გუ. აიმეს კარისევდას სულ სულ მალე წაიღებს და უშველის ნაიარე. ბევრი ვქარგე შენზე ლურჯი ოცნება, მაგრამ ყველა ოცნებება რჩება. ვიცი გარაგო უკვე დამაგვიანდა. შემოდგომადგება, შემოდგომადგება, ვიცი გარაგო უკვე დამაგვიანდა. შემოდგომადგება, მემზე სვათან შენთვის ნახარკვავილებს ოცნებები ოცნებებად მჩება. ეს საფულიც საბოლოოდ გაყრისკზე. უფ, რა საიამოვნება მივიდე. თუ მე ასეც ხდება, ვიცი გარაგო დამაგვიანდა. შემოდგომადგება. ბრავო. ბრავო. კეთილი კაცი, კეთილი დევი. ცემლი მომადგარის გამო. ცემლი მომადგაო. ეს არის სიმღერა, როდესაც აბსოლუტურად ყველანაირს მენ და პლუს იგივე დროში აძლევს საშუალებას შენს მენელს თავის ისტორიაში დაბრუნდეს, თავის ფიქრში იყოს. ძალიან დიდი მადლობა. ზუსტად ესეა, იმიტომ რომ ყველაზე ცოტა იმას ფიქრობდი, რომ ჩემ თავს ვერ მივცემდი უფლებას, რომ შემდეგ ტურში ყველაზე ცოტა სიამოვნება არ მიმეღო ეგოისტურად. ნახე როგორი სახე განა რაღაცა მომღიმარი. მადლობა ამ შესრულებისთვის და დაგელოდებით ალბათ მეორე ტურში. ნახოთ შეფასება. სულში ჩამწდომი ქართული სიმღერა, კარგად შესრულებული ჩვენი დევკაცისგან. დავიწყოთ მაშინ ხო შეფასება. მე მგონია რომ აი როგორც თქვი, მე მგონი გამოიხატა კიდევაც ძალიან მყარკის გეუნები და ჩვენ პირველი არხის მაყურებელს არ ვაკლებ ამ სიამოვნებას. მადლობთ. მეც ამბობ კეის და ძალიან დიდი მადლობა ამ სიამოვნებისთვის. დიდი მადლობა თქვენ.
აუცილებლად კი. აუცილებლად კი. 100%-იანი კი. ოქროს ბილეთი კი. ყველაფერი კი. რა თქმა უნდა, კიდე რა მინდა გითხრა, ამ შემთხვევაში ამ თვითონ ახლა ამ წამს კონკურსაც აღარ აქვს მნიშვნელობა, გეტყვი რატო, იმიტომ რომ ეს ქართული სიმღერები, რასაც ქვია, ძალიან ბევრი შესრულებას ვისმენთ. და სხვათა შორის სულ რამოდენიმე ადამიანია, ვინც ესეთი კვალი დატოვა, რომლის ტემპი და ხმა არ გავიწყდება რა. ესეთი იყო გიო ხუციშვილი, გოგი დოლიძე. აი იმ რიგში ხარ შესრულების, როცა როგორც ისინი ასრულებდნენ, მართლა გეუბნები, აღმოჩენა ხარ ჩემთვის და ძალიან მიხარია. ამაზე მეტი რა გინდა. პრაქტიკულად გაიმარჯვე. ოქროს ბილეთი მოპოვებულია. მაიხარ. არა, მან ამდვილად მიყავით ძალიან ამაყები. გილოცავ, გილოცავ. მადლობა. აბა. აბა. ოქივე, ოქივე. მადლობა. უფ, კარხასიაძე ვარ. კარგია. ნამდვილად არ ველოდებოდი ბატონი და თოსკანესეთ. დიდ ემოციებს, დიდი მადლობა და ძალიან ვეტნიერი ვარ.